ხდება რა თქმა უნდა არ გამოგივიდეთ. Და აქედან უკვე დაიწყო პირველი ნაბიჯები. ძალიან რთული იყო ხანდახან მუშაობა, იცით? ჩვენ პრინციპულად ვიდექით იმ გზაზე, რომ მარტო ეროვნული და ქართული. ომის დროს ჩვენ გავაკეთეთ პატარა ორ მოქმედებიანი ნოველასავით, რომელსაც ეთქვა მთების გულში. და ჩვენ რო გავაკეთეს ეს სურათი და ჩავიტანეთ მოსკოვში, ჩვენ მაშინ გითხრეს, როდის იყო, რო ქართველები ომობდნენ რუსების გარეთ. ამიტომ თქვენ ეხლა ეს უნდა გააკეთო და რუსული ჯარის კაცები უნდა შეიყვანოთ ამ თქვენ დადგმაში. მე იქ რასაკვირველია, არაფერი არ უთხარი. მე რუსულ ჩექმას ვერ შევიტანდი ამ ჩვენ ქართულ ცეკვებში, ჩამოვედი და საერთოდ მოხსენით ეს. ამბობენ რომ მე ვიყავი ძალიან მკაცრია რა. მე რომ მკითხოთ, ეს იმდენად სიმკაცრე არისო, როგორც მოთხოვნილება. თუ არ მე არ ყოფილიყავი მომთხოვნი, შეიძლება დღეს ანსამბლი ამ დონეზე არ იქნებოდა. მე რა უკვე გავაკეთე კი